იცით თქვენ რომ ნობელის პრემიის ლევანდელი კანდიდატები უკვე ცნობილია, მათი სახელები და გვარები უკვე გამოაცხადეს, დაჯილდოების ცერემონია კი ტრადიციულად 10 დეკემბერს გაიმართება, მაგრამ მე მინდა მოგიყვეთ 100 წლის წინანდელი ისტორია, თუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ბერტა ფონ ზუტნერი, არ ვიცი გესნობა თუ არა ეს სახელი და გვარი, მაგრამ ის პირველი ქალია, რომელმაც ნობელის პრემია მიიღო მშვიდობის დარგში. თუ უფრო კონკრეტულად ვიტყვი, ეს არის რიგით მეორე ქალი, რომელმაც ნობელის პრემია მიიღო. პირველი გახლავთ მარი სლადოვსკა-კიური, ოღონდ ფიზიკის დარგში. სანამ ბერტაზე მოგიყვებით, მინდა მოგიყვეთ თავად ჯილდოზე. ეს გახლავთ ალფრედ ნობელი, შვედი ქიმიკოსი, ინჟინერი, გამომგონებელი. ნობელის პრემიის მინიჭება მისი ანდერძის თანახმად, მისი გარდაცვალების შემდეგ 1901 წელს დაიწყო. ავსტრიელი გრაფის ქალიშვილი, ეს სახლი გახლავთ, სადაც დაიბადა ბერტა კინსკი 1843 წელს პრაღაში. მამის გარდაცვალების შემდეგ დედის წყალობით გაღარიბებული ბერტა იძულებული გახდა ვენაში გადასულიყო საცხოვრებლად და ძიძად დაეწყო მუშაობა. მოკლედ, ძიძად დაიწყო მუშაობა და ის პატარა გოგონებს უვლიდა, მაგრამ ამ ოჯახში მას შეუყვარდა ბარონის უფროსი ვაჟი არტური. მათ ერთმანეთის შეუყვარდათ. ვაჟეს 7 წლით უფროსი ასაკის გამო არტურ ზუტნერის მშობლებმა ბერტა არასასურველ სარძლოდ მიიჩნიეს და ბერტა იძულებული გახდა ვენა დაეტოვებინა და ის პარიში გაემგზავრა, სადაც ალფრედ ნობელის პირად მდივნად დაიწყო მუშაობა. ნობელის ბიოგრაფები და მკვლევარები აღნიშნავენ, რომ ალფრედ ნობელს ბერტა კინსკი შეუყვარდა. თქვენ ხედავთ ბერტა კინსკის ფოტოზე და რატომაც არ შეუყვარდებოდა, არაჩვეულებრივად გამოიყურება. და თუმცა მისი მდივნად მუშაობის დაწყებიდან ძალიან მალევე ბერტა ვენაში დაბრუნდა და არტურზე ფარულად იქორწინა. ბერტას უკავშირდება თავად მშვიდობის პრემიის დაარსებაც. მოკლედ, ალფრედ ნობელთან მიმოწერისას ბერტა ნობელს თხოვს ერთ-ერთ წერილში, რომ პაციფისტური პროექტები დააფინანსოს. ეს იყო ბერტას მოთხოვნა ნობელისადმი და 1893 წელს მიწერილ პირა წერილში ნობელი ბერტას მშვიდობის პრემიის დაწესებას დაპირდა. მოკლედ, ასე ეყრება საფუძველი ამ დარგში ნობელის პრემიის დაწესებას მშვიდობის დარგში. ფარული ქორწინების შემდეგ ბერტა და არტურ ზუტნერებმა ვენა დატოვეს და შემდეგი 9 წელი საქართველოს იცხოვრეს, სადაც მათი მასპინძელი სამეგრელოს უკანასკნელი მთავრის დავით დადიანის მეუღლე დედოფალი ეკატერინე ჭავჭავაძე იყო. ბერტა სამეგრელოს სამთავროს უკანასკნელ დედოფალთან ეკატერინე ჭავჭავაძესთან მეგობრობდა და 5 წლის მანძილზე ზუგდიდში ცხოვრობდა. მოკლედ, ეს არის ფოტო, სადაც ასახულია ბერტას ცხოვრება ზუგდიდში სამეგრელოში. ამ ფოტოზე მარცხნიდან სხედან ბერტა, ზუნტერი პრინცი აშილ, საფრანგეთის პრინცი აშილ მიურატი და მისი მეუღლე სალომე დადიანი, ეკატერინე ჭავჭავაძის ქალიშვილი. ქვემოთ კი ორნი ხედავთ პატარა ბიჭუნებს, ესენი პრინც მიურატის და სალომე დადიანის შვილები არიან. ჭავჭავაძემ ბერტა ახალგაზრდობაში გაიცნო გერმანიის ჩრდილოეთით, ქალაქ ჰამბურგში, სადაც დადიანები ხშირად დასასვენებლად დადიოდნენ. მერე როცა ბერტა და არტურ ზუტნერი მშობლებისგან მალულად დაქორწინდნენ, ეკატერინემ დაპატიჟა ისინი, რომ საცხოვრებლად ზუგდიდში ჩამოსულიყვნენ. ბერტა და არტური საქართველოში ჩამოვიდნენ 1876 წელს. ეკატერინე ჭავჭავაძეს სტუმრებს ფოჩი დახვდა დადიანების ოჯახის ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი, გრაფი როზმარ დუკი. გრაფის თანხლებით ჩავიდნენ სტუმრები ზუგდიდში, სადაც ისინი 5 წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ. ბერტას ძალიან ბევრი ნამუშევარი, დეტალებს უფრო გვიან მოგიყვებით, მაგრამ ძალიან ბევრი პუბლიკაცია ჰქონდა იგივე სამეგრელოსთან დაკავშირებით, აღწერდა თავის მოგონებებში და ასე შემდეგ. მაგრამ ერთ-ერთ თავის ნაშრომში სოფელს არ ასახელებს, სადაც ის საცხოვრებელ პირობებზე წერდა, არ ასახელებს, მაგრამ წერს, რომ ისინი ცხოვრობდნენ ქართველი მწერლის, კრიტიკოსის და პუბლიცისტის იონა მეუნარგიას სახლში. მეუნარგიები კი ცაიში ცხოვრობდნენ და ამ ლოგიკას თუ გავყვებით, გამოდის, რომ ბერტა და მისი მეუღლე
მეგობრულე, სოფელ ცაიში ცხოვრობდნენ ზუგდიდის რაიონში. მოგონებების წიგნში ბერტა დეტალურად აღწერს დედოფალ ეკატერინე ჭავჭავაძის გემოვნებით, ასე ვთქვათ, მორთულ და მოკაზმულ აპარტამენტებთან დაკავშირებით, სადაც ის ამბობს, რომ აქ იყო რუსული სიგარეტებისა და ყავის სუნით შეზავებული ფორთოყლის ყვავილების სურნელთან და ასე შემდეგ. მოკლედ, ამითი ბერტა ცდილობდა ხაზი გაესვა სოციალური სტატუსისთვის დადიანების. რა საქმიანობდა ნობელიანტი ქალბატონი საქართველოში? მოკლედ, ბერტა ფონ ზუტნერი აუდიტორიის წინაშე კითხულობდა ლექციებს და ასწავლიდა მუსიკასაც. მუსიკას ასწავლიდა როგორც ეს იყო საერთო სწავლება, ანუ გაკვეთილები, სადაც მოსწავლეები მოდიოდნენ, მაგრამ ასევე პირადად დადიოდა ოჯახებში და იქ ბავშვებს და დიდებსაც ასწავლიდა მუსიკას. მას ძალიან მოსწონდა ქართული გარემო და ხშირად ამას ხაზს უსვამდა თავის აი ამ პუბლიკაციებში და ნაწერებში. მაგალითად, ეს არის ერთ-ერთი ფოტო, სადაც ამ ფოტოს ესე ქვია კოლექციიდან არის მუზეუმი ნოხები და იარაღი. ანუ ამით ის ცდილობდა პოპულარიზაცია გაეწია კავკასიური და კერძოდ ქართული კულტურისთვის, ეთნოგრაფიისთვის და ასე შემდეგ. 1882 წელს ეკატერინე ჭავჭავაძის გარდაცვალების შემდეგ ზუტნერები საცხოვრებლად სამეგრელოდან უკვე თბილისში გადმოდიან და ისინი თბილისში ცხოვრობენ 4 წლის განმავლობაში. 1889 წელს ბერტა ზუტნერი წერს თავის ყველაზე ცნობილ რომანს, რომელსაც ჰქვია ძირს იარაღი, რომელიც 19 საუკუნის 60-იანი წლების ევროპული ომებით გაუბედურებული ახალგაზრდა ქალის ცხოვრებას აღწერს. რომანი 16 ენაზე ითარგმნა ძალიან მალევე და გახდა ბესტსელერი და გახდა პოპულარული. პირველი გერმანული გამოცემის ეგზემპლარი კი ზუგდიდში დადიანების სასახლეში ინახება. სწორედ ამ ნაწარმოებმა ძირს იარაღი მოუტანა ბერტას მშვიდობისთვის აქტიურად მებრძოლი სახელი და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ის 1905 წელს ნობელის მშვიდობის პრემიის ლაურეატი გახდა. ამ ფოტო საკმაოდ ასაკოვანი იყო და აქტიურად გამოდიოდა სამშვიდობო კონგრესებზე და ბუნებრივია მისი ძირითადი თემა ეს იყო მშვიდობის პროპაგანდა. თქვენ ხედავთ ფოტოზე, სადაც ის ერთ-ერთ საერთაშორისო კონგრესზე არის გადაღებული, მას შემდეგ რაც დაასრულა ლექცია მშვიდობის თემაზე. ბერტა ზუტნერი ბენაში 1914 წლის 21 ივნის გარდაიცვალა. პირველი მსოფლიო ომის დაწყებამდე თვენახევრით ადრე. მოკლედ, ასეთი იყო ამბავი ნობელიანტი ქალის, ბერტა ზუტნერის, რომელიც პირველი ქალი იყო, რომელმაც მშვიდობის დარგში ნობელის პრემია მიიღო და ის პირადად იყო ნობელის მდივანი. ხოლო წიგნი, რომლის გამოც მან მშვიდობის დარგში ნობელის პრემია მიიღო, ძირს იარაღი ქვია, რომელიც დღეს დადიანების მუზეუმში ინახება.